ყველაფერი დაიწყო ალბათ ბავშვობიდან, როდესაც ყოველთვის მიყვარდა საჭმელების კეთება, სტუმრების მიიღება. ვსწავლობდი ფსიქოლოგიურს გერმანიაში და ერთი წელი ავიღე გაცვლითი პროგრამა და იქ მივხვდი, რომ ყველაფერი შესაძლებელია და გავაკეთე არჩევანი და სადღაც 29 წლის ასაკში შევცვალე ჩემი ცხოვრება რადიკალურად. ძალიან უნდა გიყვარდეს ეს საქმე, იმიტომ რომ ეს საქმე თუ არ გიყვარს, 14 საათი ფეხზე ვერ იდგები. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სირთულე იყო. სირთულეები ეხაც არის. ელემენტარულად ის სირთულე არის, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგ რაღაცას ვაკეთებ და გემრიელ საჭმელს ვაკეთებ, მაგრამ ხშირად ეს პატარა რესტორანიც არ ივსება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს შენ თავში აი კონდეს დარწმუნებული იყო, რომ შენ სწორად მუშაობ, შენ სწორ რაღაცას აკეთებ და ის ხალხიც მოვა. თავარია, რომ აი ეს კონდეს დასახული მიზნად, რომ შენ ხარ ძალიან ძალიან სწორი, ძალიან მაგარი და ყველაფერი კარგად იქნება.